და შენ გავგზავნე ხო მე სობაში რა გურიაში სოფელ წითელ მთაში სადაც მე-19 საუკუნის სახლი არსებობს რომლის დანგრევის და დაკარგვის საშუალება არ მისცა ჩვენი დღევანდელი რუბრიკის გმირმა ლიკა მეგრელაძე უკვე 4 წელია თბილისიდან გურიაში თავის ოჯახთან ერთად გადავიდა იქ ჩაის პლანტაციებსაც კი უვლის და ესეთ სტურებსაც მართავს და უფრო საინტერესოს და სასიამოვნოს ხდის იქ სტუმრობას და მარიშკა მამაგეიშვილის რუბრიკაში უნდა გავეცილოთ. ყველა გავიდა ჩვენს გარდა და რა ვიცი. ჩვენც გავიდა. გასვლითი გვინდა. ხო, მარიშკა. Ყველა ნაბიჯი ჩემ წინაპრების კვალს და სუნთქვას გრძნობ. Ar შეიძლება ხო აქ იდეები არ მოგივიდეს ისეთი გარემოა სუფთა ჰაერი მთები. Ბავშვობაში როცა საქო იზრდებოდი და მე როცა ჩემი შვილები ჩაომყავდა არდადეგები სასკოლო არდადეგების დროს თუ რაღაც სულ ის მქონდა რაღაცა რაღაც არ მაკლდა რომ აი ეს ჩემი პატარა მდინარე კიკო და რაში გამომეყენებინა და მე თვითონ ძალიან მიყვარს ცურვა წყალი ზღვას ყველაფერი ეს და აი რაანაირად სანდო ეს იდეა მომივიდა რატომას არ შეიძლება რომ აქ ნავით გავისე რა აქ და მოკლედ ამას მოყვა მე აი ეს უკვე რეალურად შესრულება ამამბის რაც ძალიან პოპულარობა მოუტანა ჩემს კომუნისტებს და მე მგონი ზოგადად აი ამ ადგილს ადგილიდან საიდანაც კვამლი არ მოდის, კომლი ხო სიტყვა კვამლიდან მოდის. ის ადგილი ცოცხალი არ არის. თუ არ ვითარდება, თუ ახალი ვიღაცა გარდაიცვლება, მე ახალი სიცოცხლე მოდის. აი ეს ძალიან დიდი ემოციური ბმა მაქვს ამ ადგილთან, ზოგადად გურიასთან. აქ ძალიან ბედნიერი ოჯახი ცხოვრობდა, ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში, რაც ჩვენ ვიცით ფოტოებით. აქ დავამთავრე საშუალო სკოლა და მე წავედი თბილისში. ჩემს ამბავს ამიტომაც ჰქვია დაბრუნება. რაღაც უნდა შემეცვალა ცხოვრებაში, აი რაღაც მე და ჩემ მეუღლეს რაღაც ახალი უნდა დაგვეწყო და აქედან გამომდინარე თბილისი აღარ იყო უკვე საინტერესო რა, აი რაღაცა გვინდოდა სხვა უცხო. კოლექტიური შრომით, დიდი გსულით და გულით და იმ განზრახვით, რომ მიტოვებულ უსამართლოდ მივიწყებულ რეგიონებს ახალი სიცოცხლე დაუბრუნოთ, იმიტომ რომ მე თუ ჩამოვალ ამას ვიღაცა დაინახავს, აი ჩემო მეგობრებმა უკვე იყიდეს ორმა სხვათაშორის მიწა და სახლის აშენება საპირებს. სიმცირე ყველანაირი რესურსის არის ყველაზე დიდი პრობლემა. უამრავი რამ არის გასაკეთებელი და მოსაგვარებელი, იმიტომ რომ შორიდან დედაქალაქიდან რომ მოხვალ ან უცხოეთიდან, ვა რა ლამაზია, რა კარგია, ამის უკან დევს ძალიან დიდი შრომა, ძალიან დიდი მონდომება და თავდადება. მაგრამ ფასიამოდი. აქ მე თავისუფლება მქონდა. თბილისში რო ყოფილიყავი ეს გასული პანდემიის 2 წელი, ხო? სულ ჩაკეტილობაში იქ უფრო გამიჭირდებოდა. აქ ნამდვილად არ გამჭირვებია. პირიქით აი ამ პერიოდში უამრავი სტუმარი მყავდა, უამრავი ახალი ადამიანი, 1000-ნაირი ახალი პროექტი და რაღაც ის წამოვიწყე ინიციატივა. ჩაიყო მართლა პირველი ეს ხელმოსაჭიდი პროექტი, რომლითაც რომ დაიწყო ყველაფერი და მე ყველაფერი გამოვიდა. რო ჩამოვედი, მალევე დაიწყო რაღაც პროექტი. ეს იყო ევროკავშირის ძალიან პატარა პროგრამა, როგორ უშუალოდ, ან როგორ განვითაროთ გურიის ტურიზმი. და აი ამ პროექტის ნაწილი იყო აი ეს ჩაის ტურის ორგანიზება, რომელზეც ძალიან დიდი მუშაობა ჩავდე. აი ის უნიკალური სცენარე, უნიკალური პროდუქტი, რომელიც ჩვენ გვაქვს დასავლეთ საქართველოში, აი სრულად არიცნობდეს ამას და წარმოდგენა არ ქონდეს ამაზე. ძალიან ბევრი შემხვდა ესეთი თბილისელი და მთელი მსოფლიოდან ყოლია სტუმარი, რომელსაც ძალიან აინტერესებს ჩაის კულტურა. იმ
englezul ar trebui să omrăm suave nebihor. Mereu home feeling era țară. Ano, es ari roșii. Ai, unde să-ți scar? Șvida, unde să-ți scar? Tavzgus nu pita țulat. Unde să-ți scar? Gemriel smirt. Mereu da, ai harpe din el. Ai, es ari atunci.